საზოგადოებისგან წყობების ახალი კვლევის შედეგები საპრეზიდენტო არჩევნებზე მოსალოდნელი მეორე ტური და ოქტომბერი როგორც ხელისუფლების გამოწვევა. პარლამენტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ სწორედ საპრეზიდენტო არჩევნებმა უნდა დაუსვას წერტილი არჩევნების ჩატარების ძველ სამართლიანი პრაქტიკას. რა ვითარება სწავლობს განათლების სისტემაში? როგორ აფასებს საკუთარ რეიტინგს და აქვს თუ არა მოსახლეობისგან ფინანსური დახმარების იმედი? მთავარ კითხვას გიორგი მარგველაშვილი უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის მორიგი კვლევის შესახებ დიაგო კაჭკაჭიშვილი, გიანო დია, სოსო გაუმაშვილი გადაცემაში მთავარი კითხვა. Ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატი, ჯერ კიდევ განათლების მინისტრი გიორგი მარგველაშვილი უპასუხებს მთავარ კითხვას საღამოშდობისა. ბატონო გიორგის. მიუხედავად იმისა, რომ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ მცირდება საკონსტიტუციო უფლებები პრეზიდენტის, არჩევანს აკეთებს ისევ საქართველოს მოსახლეობა. რა იცით თქვენი პოტენციური ამორჩევლის მთავარი მოთხოვნების შესახებ? რა ჭირდება ყველაზე მეტად იმ ხალხს, რომელმაც უნდა მოგცეთ თქვენ ხმა? რა ჭირდება? ალბათ ეს გარკვეულწილად ზედაპირზე ცდებს და ჩვენამისთაობაზე ვიცით. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომლის წინაშეც ჩვენ დგევართ, ეს არის სამუშაო ადგილები, ეს არის ეკონომიკის გაძლიერება და გაჯანსაღება. ის ნაბიჯები, რომელიც ჩვენ გადავდგით ბოლო 8 თვის განმავლობაში, შთამბეჭდავია და ნათლად აჩვენებს ჩვენს პოლიტიკურ ორიენტაციას. ანუ ახალმა ხელისუფლებამ თავიდან ბოლომდე სოციალურად ორიენტირებული ნაბიჯები გადადგა. მე გაგახსენებთ ჯანდაცვის რეფორმას და იმას, რა გავლენა მოახდინა ამ რეფორმამ თითოეულ ქართულ ოჯახს. მე გაგახსენებთ იმას, რომ იწევს პენსიების რასაც გავცემთ პენსიებად, თანხა იწევს და სექტემბრიდან ის კიდევ უფრო აიწევს და 150 ლარამდე მივა. მე გაგახსენებთ იმას, რაც გაკეთდა სოფლის მეურნეობაში, ეს უპრეცედენტო პროგრამა, რომელიც შეეხო 700,000-მდე ოჯახს. მე მოგძალებით გავახსენებ აგრეთვე საზოგადოებას იმას, რაც გაკეთდა განათლების სფეროშიც. ეს არის ხელფასის მომატება, ზრუნვა პედაგოგებზე, რემონტდება სკოლები, დაახლოებით 600-მდე სკოლა უკვე რემონტდება, 8 სკოლა აშენდება. უფასო სახელმძღვანელოების პროექტი, რომელიც 900,000-მდე ოჯახს შეეხება. აი მთელ ამ ფონზე ხელისუფლებამ აჩვენა რა არის პრიორიტეტი, როდესაც ლაპარაკია ბიუჯეტზე და როდესაც ლაპარაკია იმაზე, როგორ ხარჯავთ ჩვენ სახსრებს. მაგრამ კი ბატონ, დაასრულეთ და მე კითხავთ. ამავე დროს ჩვენს წინაშე არის მთავარი გამოწვევა, ეს არის ეკონომიკის გაძლიერება და გაჯანსაღება. და ამ თვალსაზრისით ბუნებრივია, ჩვენ გეგმავთ ძალიან სერიოზულ ქმედებებს და სხვათა შორის გეგმავთ იმ გრაფიკში, რომელზეც ჩვენ ლაპარაკობდით, უბრალოდ ჩვენი ლიდერი ლაპარაკობდა არჩევნებამდე. ბიძინა ივანიშვილი საუბრობდა იმის თაობაზე, რომ 2013 წელს შეიცვლება გარემო საქართველოში. საქართველო აღარ იქნება პოლიციური სახელმწიფო. საქართველო აღარ იქნება სახელმწიფო, რომელშიც მედია კონტროლდება. საქართველო არ იქნება სახელმწიფო, რომელიც არ დარდობს თავის მოსახლეობის ფიზიკურ და ფიზიკურ ჯანმრთელობაზე, შემოსავალზე, თუნდაც სახელმძღვანელოებზე და გარდატეხა გარკვეული შვება იქნება 2014 წელს და ეკონომიკური გარდატეხა იქნება 2015 წელს. აი ეს არის ის ძირითადი ჩარჩო, რომლის ფარგლებშიც ჩვენ მოძრაობთ და ამ თვალსაზრისით ახლა ძალიან ბევრი არის გასაკეთებელი იმასთან დაკავშირებით, რომ შვება არა უბრალოდ შვება იყოს, არამედ რეალურად ქართული ოჯახი აღარ იყოს, ყველა ოჯახი არ იყოს სამსახურის ძებნაში. და რაც თავარია, ეხა ნახეთ რა შესაძლოა სამსახური. ერთი წუთით და დაგასრულებინებთ აუცილებლად. თქვენ რაც თქვით და ეს მართლა ყველა კვლევაში არის ასახული, ყველაზე მთავარი მოთხოვნა არის სამუშაო ადგილებზე. ბევრ ადამიანს საქართველოში დღეს ვერ უწოდებთ დასაქმებულს, ან თუ უწოდებთ ძალიან პირობითად. ახლა რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ის რაც გააკეთა კოალიციამ, ის რაც გააკეთა მინისტრთა კაბინეტმა ამ თვეების მანძილზე, ან რაც თქვით კონკრეტულად დასახული გეგმების შესახებ, სად არის აქ
zrunua imi martule bitrom, șekmili, uan șeikna, samușauat gilebian, romelina bigi, kadeit ga imi stuisrom, imat oskoranaši, samușauat gilebian. Samușauat gilebian, șekna, esarari, iseti helovnuri procesi, rogorit horciel de boda, manam de rodesat, autobuse bit, prezident i-am premier ministri, miat geboda, romeli mesat, armostașini, șeik, uan daram de nimia se ulada mieste, une boda rodami sekmel. Samușauat gilebian, șekna, ეფუძნება იმას, რომ ეკონომიკური პროცესები უნდა ინტენსიფიცირდეს. Რა არის წინაპირობა ამის განხორციელების? Ამის განხორციელების წინაპირობა არის ძალიან გამჭვირვალე წესები, გამჭვირვალე სასამართლო, რომელიც ამას უნდა ხელს უწყობდეს და სახელმწიფოს მზაობა იმისთვის, რომ დაეხმაროს ბიზნესს. Ამ თვალსაზრისით ჩვენ ამას ყველაფერს ვაჩვენებთ. Და ერთი რამე არის გასათვალისწინებელი, რომ ამ ვითარებაში როდესაც ამას აჩვენებ ბიზნესს და ნათლად აჩვენებ შენთვის რომ შენთვის ბიზნესი არის პრიორიტეტი შედეგი ამ სფეროში მყისიერად ერთსა და ორ დღეში არ მოდის თუ აქამდე იყო ბიზნესმენების იძულება რომ მათ ფული ჩაედოთ დღეს მათ იძულება არ ხდება დღეს ხდება სახელმწიფოს მიერ ძალიან ნათელი პოლიტიკის ჩვენება რომ ჩვენთვის უაღრესად მნიშვნელოვანია რომ საქართველოში იყოს ინვესტიცია და ეს ინვესტიცია შემდეგ იწოვდეს ეკონომიკის გაძლიერებას. ამ თვალსაზრისით ჩვენ უბრალოდ უნდა დაველოდოთ იმას რომ სტაბილური ქვეყნის პირობებში და ეს ქვეყანა იქნება სტაბილური ოქტომბრის შემდეგ სამწუხაროდ ჯერჯერობით ამ სტაბილურობას სტაბილურობის გარკვეული კომპონენტები ჯერ კიდე არ არის ბოლომდე შეკრებილი. Octombrie este mereu scuipa na ikne ma stabiluri, dar bune privia am momenti mochdeba, kide upromete business resurse smodzieb. Rachie e ba stabiluro ba spatno Georgi octombrie, șemdec, vidine Ivan Șulis Gans Hadebe, biromelsman, kak e tađer kide u mașin vidre, șemo video da politica și da kak e ta ukanaskneli periodisman za zeram, de nimeni geram tu in mediastan, politici danți asulișe saheb. Хомар книс пирикит арастабилури гаремос молодинс да როგორ აისახება თქვენი აზრით საინვესტიციო гаремозе пирикит პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა რომ მე ბატონი ბიძინას განცხადებებს ვენდობოდი თავიდან როდესაც ის საუბრობდა რომ ისწავა პოლიტიკიდან მე მაშინვე მჯეროდა მისი რომ ისწავიდოდა პოლიტიკიდან და ის არ მიდის პოლიტიკიდან ის მიდის რეალურად თანამდებობიდან, მაგრამ რჩება უთურეს ადგილს. Ინვესტორების გასაგები სიგნალია? ინვესტორებისთვის უაღრესად ნათელი და გასაგები გარემო ჩამოყალიბდება და ნახეთ რატო. რას ამბობს ბიძინა ივანიშვილი თავის წასვლით? ის ამბობს იმას, რომ ჩვენ თითოეულმა ქართველმა ვართ ჩვენ ხელისუფლებაში, თუ ვართ ჩვენ ბიზნესში, თუ ვართ ჩვენ ხელოვნებაში, თუ ვართ ჩვენ მედიაში, თუ რა სფეროშიც არ მოღვაწეობთ. Ჩვენ უნდა ვენდოთ ჩვენსავე ძალას. Გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ რეალურად გაგვაჩნია პოტენციალი იმისთვის, რომ ეს ქვეყანა იყოს აყვავებული, წელში გამართული და ძლიერი. Და ამ პოტენციალის განხორციელება დევს არა სადღაც სხვაგან ხელისუფლების რომელიმე შტოში, არამედ დევს თითოეული იმ ადამიანში, ვინც დღეს ჩვენ გვიყურებს. Da, ეს უნდა განხორციელდეს, ხელისუფლებამ რა უნდა გააკეთოს, ამას უნდა შეუქმნას პირობა, ამას უნდა შეუწყოს ხელი. Რეალურად ის ადამიანული პოტენციალი, რომელიც არის მართლა უულევი ამ ქვეყანაში, ბევრი წლის განმავლობაში მუდმივი რაღაცა ხუნდების ქვეშ იყო. Ამა თუ ინფორმებით იყო შეზღუდული. Და ახალი ხელისუფლება და პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილი სწორედ ამას აკეთებს, რომ თითოეულ ქართველს აძლევს გასაქანს. Ara imitom rom guishvelos vigatsam tundats chventvis ase daushat saqvarelma da pativsatsema bidzina ivanishvili ara imitom ro chven titon gavaketot es qualaferi da es realurat realurat es potentsiali ari am kveqanashi akidan gaumdinare tkuen nakhavt rom rodesats batoni bidzina gadaqvetavs tsaslas da ra momentshi ikneba me amis es momenti me amis tkmis shesakheb არა ვარ ინფორმირებული კონკრეტულად რა მომენტში იქნება, ბუნებრივია იქ იქნება რაღაცა ემოციური ღელვა. ბუნებრივია მე ვღელა იმ მომენტის თაობაზე, როდესაც ეს მოხდება. მაგრამ ამ ღელვას მოყვება რა?
მოყვება ისევ საკუთარ თავში დარწმუნება და ისევ შეიძლება ისევ კი არა პირველად თავისუფალი საქართველოს ისტორიაში ქართველი შეხედავს იმედით არა ვიღაცას, არა მთავრობას, არა რომელი ვიღაცა პოლიტიკურ ლიდერს, არა რომელი ვიღაცა სხვა ქვეყანას, არამედ შეხედავს თავის თავს და იტყვის, რომ მე დღეს შემიძლია. და როგორც კი ქართველი იტყვის, რომ მე დღეს შემიძლია, თქვენ ნახავთ რა ეფექტი ექნება ამას ჩვენს ეკონომიკაში, ჩვენ ყოველდღიურ ყოფაში. იმიტომ რომ რეალურად ამისი თქმის შესაძლებლობა სამწუხაროდ აქამდე არ ქონდა ჩვეულებრივ საქართველოს მოქალაქეს. მას მუდმივად ეუბნებოდნენ, ის კი არა, შენ შეგიძლია. მას ეუბნებოდნენ, რომ შენ არ შეგიძლია, შენ აი ესა და ეს უნდა გააკეთო და თუ ვერ გააკეთებ, მე შენ კიდე ამას გაგაკეთებინე. დღეს მთავარი გზავნილი მდგომარეობს სწორედ ამაში, რომ ჩვენ ვიპოვნოთ ჩვენი პოტენციალი, ჩვენ ვიპოვნოთ ჩვენი შესაძლებლობები და ის აურაცხელი, რაც გაგვაჩნია, ავაყვაოთ და გავაძლიეროთ. პრემიერ-მინისტრის პოსტიდან გადადგომის თემას დაუბრუნდებით, მოგვიანებით ერთი კითხვაც ეკონომიკური თემის გარშემო. ვერ შესრულდა ქართული ოცნების მიერ დასახული პარამეტრი ეკონომიკური ზრდის, ეს აღიარეს ეკონომიკური ბლოკის მინისტრებმაც. ქართულ ოცნებას წინასაარჩევნოდ ეკონომიკური ზრდის პარამეტრი ჰქონდა დასახელებული. 6%-იან ზრდაზე იყო საუბარი და შემდეგ ეკონომიკური, არა, წინასაარჩევნოდ არა, არჩევნების შემდეგ რა მნიშვნელობა აქვს ამ ზრდაზე იყო საუბარი, აღიარეს ეკონომიკური ბლოკის მინისტრებმაც, რომ არ შესრულდა. ეს იყო ეს კანონზომიერება იყო თუ გადაცდომა? მოგახსენებთ, ეს იყო მოსალოდნელი ზრდა და ბუნებრივია ქვეყანაში, რომელშიც შეიცვალა ხელისუფლება და ამავე დროს არა უბრალოდ ხელისუფლება შეიცვალა, ხელისუფლება რომ შეცვლილიყო მთლიანად, მაშინაც კი მოსალოდნელი იყო, რომ ბაზარი გააკეთებდა გარკვეულ რეაგირებას და მოსალოდნელი იყო, რომ ზრდა, ანუ რეინვესტირება ასეთი აქტიური არ ყოფილიყო, მაგრამ აქ ხელისუფლება ფაქტიურად კი არ შეიცვალა, კოჰაბიტაციის რეჟიმში გადავიდა, რეჟიმში, როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი სამწუხაროდ ჩვენთვის ძალიან აქტიურად ახორციელებს აგიტაციას მოქმედი ხელისუფლების წინააღმდეგ. ეხლა თავი და მიხელ სააკაშვილია პასუხისგებლობა იმის გამო, რომ ზრდა არ იყო ეკონომიკაში. მე პასუხისგებლობაზე ვსაუბრობ, მე ვსაუბრობ ფაქტორებზე. თავი დავანებოთ იმას, პოლიტიკურად ეს რა გავლენას ახდენს. მე არ ფიქრობ, რომ ეს პოლიტიკურად რაიმე გავლენას ახდენს ან ქვეყნის შიგნით, ვინმესთვის ეს არის მნიშვნელოვანი ან ქვეყნის გარეთ, მაგრამ ერთი არის პოლიტიკური გავლენა, მეორე არის ბიზნესი. ბიზნესი უაღრესად ფრთხილი არის ფულის ჩადების დროს. როდესაც ბიზნეს ესმის, აი ასეთი გამონათქვამები, როგორცაც ჩვენ დღეს ხედავთ და ესმის ეს მუდმივი რიტორიკა ხელისუფლების დისკრედიტაციის მიმართულებით, ბუნებრივია ეს ანელებს ინვესტიციის ტემპს. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს ინვესტიციის ტემპი ოქტომბრის მერე, მაშინ როდესაც ბიზნესი დაინახავს სტაბილურ გარემოს და მე დარწმუნებული ვარ, რომ გარემო იქნება სტაბილური, ეს ტემპი იქნება სხვანაირი. თქვენ უნდა იყოთ ერთ-ერთი გარანტორი სტაბილურობის, თუ კი გახდებით პრეზიდენტი, თუ კი ასეთ არჩევანს გააკეთებს ქართველი ხალხი ოქტომბერში. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი როგორც პრეზიდენტის როლი მას შემდეგ, რაც შევაძალაში საკონსტიტუციო ცვლილებები და შეიცვლება პრეზიდენტის უფლებამოსილება? როგორ ხედავთ ამ როლს? ეს როლი უაღრესად მნიშვნელოვანია. ამ როლის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი ბუნებრივია მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოში უზრუნველყოფილ იქნას სტრატეგიული სტაბილურობა. კიდევ ერთხელ მე მინდა რომ ხაზი გაუსვა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში უნდა დავამყაროთ რაღაცა ტიპის აბსოლუტური უნიტარიზმი, არანაირად. პირიქით ეს არის სტაბილურობა, სტაბილურობა რომელიც დაფუძნებული არის თავისუფლებაზე. უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ პრეზიდენტი, რომელიც ძირითადში თამაშობს კრიზისულ ვითარებაში დამბალანსებლის როლს, არ ცდილობდეს კრიზისის გამოწვევას, არამედ პირიქით ხელს უწყობდეს მთავრობის და პარლამენტის ეფექტურ მუშაობას. ჩემს როლსაც სწორედ ასე ვხედავ მე, რომ შეუწყო ხელი როგორც ხელისუფლების სხვადასხვა შტოებს, ასევე პრინციპში მთლიანად საქართველოს მოსახლეობას, რომ თავისი პოტენციალი რეალურად და ბოლომდე გამოავლინოს, რომ არ დაიხარჯოს ტყუილ და მოგონილ და ყურით მოთრეულ ან კონფლიქტებში, ან დაპირისპირებაში, ან ინტრიგებში, ან რაღაცა გაუგებარ
საქმეების გარჩევაში, არამედ რომ შევქნათ იმის წინაპირობა, რომ თითოეულ ქართველს და მათ შორის მთავრობასაც ჰქონდეს შესაძლებლობა ქვეყნის სასარგებლოდ იმუშაოს. ახლა ნახეთ რა ვითარება ხოლო პერიოდის განმავლობაში პოლიტიკას და პოლიტიკოსებს ძირითადში ხედავენ როგორც ხელის შემშლელებს, როგორც ადამიანებს, რომლებიც საკითხების გადაწყვეტის მაგივრად უფრო მეტ პრობლემებს ქმნიან. არა და რეალურად თავრობა და მისი ნებისმიერი წევრი არის მოწოდებული იმისთვის, რომ შეუწყოს ხელი და არა თავისი დღის წესრიგი მოახვიოს მოქალაქეს. შესაბამისად, აი ამაზე არის ძირითადი ორიენტაცია. მე მჯერა, რომ უზარმაზარი პოტენციალი არსებობს, პროტეს პოტენციალი, ბუნებრივი ქართული პოტენციალი, ის პოტენციალი, რომელიც თითოეულ ჩვენთაგან შეუბროთ, ამ პოტენციალის მუდმივი გადაკეთება ან მიჩქმალვა ხორციელდებოდა. და აი ამ პროცესებიდან ინტრიგის, დაპირისპირების, უაზრო კამათის გარკვეული გვერდზე გატანა, მეორე პლანზე გატანა ჩემს აზრით მისცემ შესაძლებლობას, როგორც თითოეულ ქართველს, ასევე ბიზნეს წრეებს, ასევე არასამთავრობო სტრუქტურებს, მედიას შესაძლებლობას, რომ ყველამ თავის საქმე აკეთოს და გააძლიეროს ქვეყანა. ეს არის ჩემი აზრით ამ ეტაპზე ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია, რაც უნდა განვახორციელოს. NDS კვლევას მინდა შევეხოთ ერთი კითხვით, უბრალოდ ერთ ძალიან საინტერესო ნიუანს ამ კვლევაში. თქვენი როგორც პრეზიდენტობის კანდიდატის რეიტინგი არის 29%, პირველი არჩევანი ასეთია იმ ადამიანების, ვინც აპირებს მონაწილეობა მიიღოს და ხმა მიცეს მისთვის სასურველ კანდიდატს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დაუსახელებელი კანდიდატი 10%-ით მოგდევთ, ასეთი ასევე პირველადი არჩევანი ამ მრჩევლის. ეს აჩვენებს მინიმუმ იმას, რომ თუ კი ასეთი შედეგი დაფიქსირდება, მეორე ტური იქნება გარდაუვალი. უშვებთ იმას, რომ მეორე ტური იქნება ამ საპრეზიდენტო არჩევნებში? აკეთებთ ასეთ დაშვებას? მე ვფიქრობ, რომ ძირითადად რაც მე უნდა დავუშვა, ეს არის ის, რომ დაუშვა ქართველი ერის თავისუფალი არჩევანი. ბუნებრივია, თუ იქნება ასეთი გადაწყვეტილება, მე უშვებ იმას, რომ ნებისმიერ გადაწყვეტილებას, რომელსაც მიიღებს ქართველი ერი, მე პატივს ცემ. და სხვა შორის, ჩვენ აქცენტი ამ საარჩევნო კამპანიაში სწორედ მაგაზე გავაკეთეთ, რომ ჩვენთვის პრიორიტეტი არის ქართველი ერის ნების უშუალო გამოხატვა. გამოხატვა, რომელსაც არაფერი არ დაუდგება წინ, რომელსაც არ ვაიძულებთ არც ადმინისტრაციული რესურსით, არც ხელების გადაგრეხვით, არც რაღაცა ზეწოლით, რომ სხვა მიმართულება მიიღოს. ეს აქცენტირებული იყო ბატონი ბიძინა ივანიშვილის წერილში, ეს აქცენტირებული არის თუნდაც ჩემს გადაწყვეტაში, რომ წავიდე მინისტრობიდან, მიუხედავად იმისა, რომ კანონი ამას არ მავალდებულებს. მოდით შეადარეთ. ნახეთ, წინა ხელისუფლების დროს, რასაც კანონი ავალდებულებდა, წინა და წინა შემთხვევების დროს, რასაც კანონი ავალდებულებდა, იმის შესრულებაზე იყო პრობლემა. ჩვენი პოლიტიკური გუნდი კანონი არ მავალდებულებს და მაინც მივდივარ თანამდებობიდან, რომ არ იყოს კითხვები იმასთან დაკავშირებით, ხო არ ვიყენებ ადმინისტრაციულ რესურსს. მაგრამ დაუბრუნდეთ იმას, დაუბრუნდეთ NDI-ს კვლევებს. მე ამას ძიანთაც გავაკეთე. მეორე ტურის დაშვება მხოლოდ NDI-ს კვლევებზე ვისაუბრებ. თუ კი გსურთ თქვენი კომენტარის გაკეთება ზოგადად კვლევებთან დაკავშირებით, კი ბატონო. არა, კვლევებთან დაკავშირებით ჩემი კომენტარის გაკეთება, ნუ მე ესე ცალკე ამ კვლევებს არ ვაანალიზებ, ხომ მივხედავთ იმის, რომ ძალიან მაინტერესებს, მაგრამ ყოველთვის არის ხოლმე რაღაცა ცდომილების მომენტი. 2.9 არის ოფიციალური მონაცემებით ამ კვლევის ცდომილება, როგორც წერია კვლევაში. ხო, ეს გასაგებია, თუმცა ჩემი გამოცდილებით სხვადასხვა არის ხოლმე. მე ძალიან დეტალურად უყურებ ხოლმე კვლევებს და NDI-ს ცნობილების რეიტინგი დაახლოებით 40%-ამდეა, რაც ჩემი წინა გამოცდილებით დასტურდება. უბრალოდ არა თეორიული გათვლები, არამედ პრაქტიკით, რას ამობდა NDI და მერე რა შედეგები იყო. მაგრამ ამას საპარლამენტო არჩევნებს გულისხმობთ ნავაროს, ლუის ნავაროს არგუმენტი ეს არის, რომ იმპერიაში არ იყო გამოქვეყნებული ნავაროსთან კამაც მიარვა. კადრები ციხის. ნავაროსთან კამაც არვა, არა, ციხის კადრებამდე მანამდე არ ვაპირებ კამაც, ჩემთვის უაღრესად საინტერესოა, რას აქვეყნებს NDI, რას აქვეყნებს ARI, რას აქვეყნებს თუნდაც IPN-ი. მე ამას
თვალყურს ვადევნით, მაგრამ ყველასთან მაგ ხოლმე როდესაც ვაანალიზებ გარკვეული ჩასწორების რეიტინგი, რომელიც არც პლუსისკენ არის, არც მინუსისკენ, უბრალოდ უნდა იანგარიშო. NDA-ის შემთხვევაში დაახლოებით 40%-იანია ეს პლუსი მინუსი. რატომ ეს თქვენი სუბიექტური? არა, სუბიექტური არ, ფაქტებია, იმიტომ რომ 12% იყო და შემდეგ რეალურად არჩევნებზე 53% იყო და დაახლოებით 40%-იანია ეს ცდომილება. ამასთან ერთად უაღრესად საინტერესოა და მაინც უნდა გავაანალიზოთ. Magam, ეხა დაუბრუნდით მეორე ტურს. Ბუნებრივია, ნებისმიერი გამარჯვება არის მნიშვნელოვანი, იქნება ეს პირველ ტურში, თუ იქნება ეს მეორე ტურში და ჩვენ აქცენტს რაღაცა წინასაუკუნის, ასე ვთქვათ, მაჩვენებლებზე არ ვაკეთებ. ჩვენ ვაკეთებთ აქცენტს იმაზე, რომ ქართულმა ერმა უნდა გამოხატოს თავის პოზიცია. ბუნებრივია, ჩემთვის მისაღები იქნება მეტის, ჩემთვის კი არა, ჩვენი კოალიციისთვის მისაღები იქნება ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელსაც მიიღებს ქართველი ერი, ჩვენს არაერთხელ ვაჩვენებთ. Რაც შეეხება განათლების სამინისტროს, რომელსაც დატოვებთ თქვენ ალბათ რამდენიმე დღეში, როდესაც გადააბარებთ თამარ სანიკიძეს პასუხისგებლობებს, თქვენი მიღწევები ახსოვს საზოგადოებას, თქვენ ცოტა ხნის წინ სხვა ეთერში ცისაუბრეთ ამის შესახებ, ახლაც გავიმეოროთ. Garda imisari si gaketebat moaherhet, ikneba es sakhemzqvanelobi momatebuli khelpasebi tu ase shemdeg. Ra ver shezelit, ra ver moasarit ministrobis periodshe. Tsalian bevri. Tsalian bevri. Ras gindodat, rom tkmeoda tkveni sakheli, magram ver moasarit. Chemi sakheli. Chemi sakheli albat arafes ar minda ese, verkos me rom kuya chemi sakheli gits meqoba, magram albat upro metat me minda ro me pikrop ro pirveli etapi rats chven davzarit da rats uagresat mishnelovani iqo rom vasavleblebis da momovalshi septembridan profesuris qopa socialuri qopa shevtsvarat, imito ro suliat akhali ikneba sakhelpaso bade ara marto skolebshi, ara med universitetebshits შევცვალეთ სტუდენტთა ყოფა, იმიტომ რომ იქნება და არის უკვე უფასო სწავლება და ძალიან ბევრი სტუდენტისთვის ეს განმაპირობებელი იყო, იმიტომ რომ ახლა ერთიან ეროვნულ გამოცდებზე 30%-ით მეტი სტუდენტი შევიდა. მაგრამ ამის გარდა მე რას გავაკეთებდი როგორც მინისტრი, მე შევეცდებოდი რომ ახლა უკვე ხარისხობრივ მაჩვენებლებზე მემუშავა. ე არის პროექტი, რომელსაც მე ვამუშავებდი მასწავლებლებთან მიმართებაში, განსაკუთრებით მათი კარიერული ზრდის მიმართებაში, რომელსაც იმედი მაქვს, რომ ქალბატონი თამარი გააგრძელებს. უმაღლესებთან მიმართებაში ძალიან საინტერესო პროცესი არის დაწყებული, რომლის ფუნდამენტის ბატონმა გიარდვალმა, რომელსაც ჩაუყარა თავისი კონცეფციით და მთელი ეს პროცესები, რასაც ახლა უმაღლესში ვახორციელებთ, ეს არის წინაპირობა იმისთვის, რომ აი ეს პროექტი განგვეხორციელებინა. ძალიან საინტერესო პროცესი მიმდინარეობს პროფესიული განათლების მიმართულებით. ჩვენ ახლა 15,000-მდე მოსწავლეს ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ უფასოდ ისწავლოს პროფესიული განათლების მიმართულებით. ესეც ახლად დაწყებული პროექტია, მაგრამ იქ უაღრესად ბევრი საინტერესო პროცესია დასაწყებ. უაღრესად ბევრი და საინტერესო საქმე არის განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში. მე დარწმუნებული ვარ, ქალბატონი თამარი ამას გააგრძელებს. Რაც შეეხება საპრეზიდენტო კამპანიას, როგორ კამპანიას აპირებთ და დაფინანსების საკითხი, კანონი პრაქტიკულად არ შეცვლილა, იურიდიული პირები თქვენ ვერ დაგაფინანსებენ. დავით საგანელიძემ გამოთქვა ამას წინათ იმედი, რომ მოსახლეობა გაგიწევთ ფინანსურ დახმარებას. ასეა მოსახლეობის იმედზე ხართ? Ну, მე ძალიან ბევრი ახლობელიც მყავს. ქართულ ოცნებას ყავს სერიოზული მხარდამჭერთა ჯგუფი. უნებრივია ჩვენ უნდა ჩავჯდეთ იმ ძირითადი თამაშის წესში, რომელსაც ვაყალიბებთ ამ ქვეყანაში და ბუნებრივია, რომ კამპანია სჭირდება დაფინანსება და ჩვენ აქტიურად ვიმუშავებთ იმასთან დაკავშირებით, რომ მოვიზიდოთ რესურსები. ამასთან ერთად მე ვთვლი, რომ კამპანიის ძირითადი ნაწილი იქნება პოზიტივზე ორიენტირებული, ის იქნება ორიენტირებული უშუალო ურთიერთობაზე ხალხთან, ის იქნება ორიენტირებული უშუალო შეხვედრებზე და ну амис катлазе ехла давицхет мушавас, мара ме арам гония ро ес иqos заан звирадгиребули кампания ис асат чвен гегмав. Чвен гегмавт уртиертобас халхтан. Амас уагресат гзавнили ра икнеба ткони мтавари. Ра арис албат укве. Чвени мтавари гзавнили, мдгомареобс имаши ром Георги Марголшвилис როგორც საპრეზიდენტო კანდიდატის гзавнили. Амастан დაკავშირებით ბუნებრივია амис პრეზენტაციას ცალკე გავაკეთებთ, მაგრამ რეალურად ეს არის ის ლისტაობაზეც აქამდეც გესაუბრებოდით. ამ ქვეყანას აქვს უაღრესი პოტენციალი.
martl. Beuri celebis gavan malobashi chven gvarzmundebden ro chven ar gvak es potentsiali, magram uagresat didi potentsiali. Da imistvis rom es potentsiali ganxortsildes, unda moixsnas tsnexi sazogadoebit. Da unda moxtes kartveli katsis, kartveli adamianis საქართველოს მოსახლეობის ბუნებრივი გალაღება. Ai როგორც კი ქართველი იქნება თავისთავად ბუნებრივი. Თავის ბუნებრივ ყოფაში მოვა, აი იმ წუთშივე ჩვენი ქვეყანა გახდება თავისი იდენტური, აი იმ წუთშივე სხვა პრობლემები მოიხსნება. Აი ამ პოზიტივზე გამომდინარე იქედან სხვათა შორის რომ ხელისუფლება უაღრესად ბევრს აკეთებს იმისთვის რომ ხელი შეუწყოს თითოეულ ადამიანს. Მაგრამ სადამდე უნდა მივიდეს ეს ხელისუფლების ხელშეწყობამდე კი არ უნდა მივიდეს. ხელისუფლებამ უნდა შეუწყოს ხელი ადამიანს იმაში, რომ ის იყოს თავისთავის იდენტური და ისეთი ლაგი, როგორიც ნამდვილად ის ბუნებით არის. ჩვენ შევეცდებით ამის ჩვენებას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. Თავარ კითხვას გიორგი მარგველაშვილი პასუხობდა რამდენიმე წუთში დისკუსია, რომლის მონაწილეები იქნებიან იაგო კაჭკაჭიშვილი, გია ნოდია და სოსო გალუმაშვილი. Zade bavshvebi chalagi barki dasvene pekhebi ara irchio mokle gza airchi is romeli zainteresu Iago Kachkachishvili Gianodia Soso Galumashvili upasukhobem tavar kitkhvas sagamushtobis abatno Iago abatno Gia abatno Soso didi madloba rom moitsalit nakhar chveni stumrebi saubrobden DIA-is klevaze romelis chatarda 2013 tslis ivnishi da mis farglebshi gamokitkhul ikna 2328 respondenti mteli sakartvelos mashtabit pirispir intervyus metodi iqo gamokitkhvashi tsarmartveli NDI-is klevs afinanseps shvedetis saertashoriso gamitarebis da tanamshomobis saagento da atarebs rogorc tsesi kavkasiis klevti resursebis ცენტრი. Სავარაუდოდ სტომილება კლუბების არის 2.9%. ძალიან ხშირად ბატონებო პოლიტიკოსები აყენებენ სანდოობას NDI-ის კლუბების კითხვის ნიშნის ქვეშ. ასე მოხდა ახლაც არერთი ისეთი პოლიტიკოსი, ვინც უკვე თქვა რომ ეს კლუბი მათთვის არ არის სანდო. Თქვენი როგორც ამ საქმის ექსპერტების მოსაზრებით, შეგვიძლია თუ არა მაღალი ალბათობით ვთქვათ, რომ NDI-ის ეს კონკრეტული კვლევა, რომლის მონაცემთა ერთი ნაწილი ჩვენ შევიტყვით დღეს, შეგვიძლია მივიჩნიოთ სანდოდ. ბატონო იაგო, სტუდიაში ხართ, თქვენგან დავიწყებ. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. NDI-ის კვლევების მიმართ უნდობლობას სხვადასხვა რამკვევავდა და პირადად ჩემთვის NDI-ის წინა მე გულისხმობ წინა ხელისუფლების დროს ჩატარებული გამოკითხვის შედეგების მიმართ სკეპტიკური დამოკიდებულება გამპირობებული იყო მეთოდოლოგიური წუნით, რა ძალიან მარტივად რომ ვთქვათ და გასაგებად რომ ვთქვათ, იმაში გამოიხატებოდა რომ გამოკითხვები ვერ ახდენდა ოპოზიციურად განწყობილი, მაშინ ოპოზიციურად განწყობილი ელექტორატის გამოაშკარავებას. ადამიანები, ოპოზიციურად განწყობილი ადამიანები უფრთხოდნენ რბილად რომ ვთქვათ, ან ცოტა უფრო კატეგორიულად თუ ვიტყვით, ეშინოდათ საკუთარი პოზიციის, პოლიტიკური პოზიციის, საკუთარი პოლიტიკური სიმპათიების გამჟღავნების და ამას აჩვენებდა მუდმივად კვლევები. ეს რასაკვირველია ამახინჯებდა რეალობას, ეს რასაკვირველია რეალობის ობიექტურ ასახვას, ამ შემთხვევაში პოლიტიკური განწყობებისა და სიმპათიების ობიექტურ ასახვას კეთხელს არ უწყობდა, რაც კოტიყო წყარო NDI-ის გამოკითხვის შედეგების მიმართ უნდობლობის. ეხლა დღეს სხვა ვითარებაში ვცხოვრობთ, მას შემდეგ რაც პოლიტიკური ვითარება შეიცვალა, მას შემდეგ რაც ასე ვთქვათ საზოგადოება აი ამ ასე ვთქვათ ფსიქოლოგიური წნეხისგან თუ შეიძლება ითქვას გათავისუფლდა, არსებითად გათავისუფლდა. ეხლა რასაკვირველია, შესაძლებელია იყვნენ სხვადასხვა რესპონდენტები, რომელსაც კვლავ დარჩათ გამოკითხვებში საკუთარი აზრის მუცბლად გამჟღავნების მიმართ გარკვეული სირთულეები და გარკვეული დაბრკოლებები, მაგრამ არსებითად სოციალური სივრცე განთავისუფლებულია, ადამიანებს შეუძლიათ პირისპირ ინტერვიუს პროცესში საკუთარი აზრის გუცბლად დაფიქსირება. ამდენად ჩემთვის უნდობლობის ის წყარო,
რაც მუშაობდა და რაც არსებობდა წინა ხელისუფლების დროს ჩატარებული გამოკითხვის პირობებში, აი ეს წყარო დღეს არ არსებობს. ამიტომ მე შემიძლია ამ შედეგებს რასაკვირველია ვენდოთ, მით უფრო რომ გამოკითხვის სხვადასხვა შედეგი სხვადასხვა გამოკითხვების შედეგებთან თანხდება. გამოკითხვებს არატარებს მხოლოდ NDA-ი ქვეყანაში, ატარებს ანუ IRI, ატარებენ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ შორის ჩემი ჩვენი ორგანიზაციაც ატარებს გამოკითხვის შედეგებს და საბედნიეროდ მე გულისხმობ გამოკითხვების და სოციოლოგიური კვლევების თვის საბედნიეროდ ეს გამოკითხვები და თანხდება ერთმანეთს, ყოველ შემთხვევაში პასუხობს ერთმანეთს და კორელაციაში ერთმანეთთან. ასეც უნდა იყოს, თუ კვლევა ჩატარებულია თავისუფალ სოციალურ სივრცეში და კვლევის სტანდარტების სრული დაცვით, გამოკითხვებმა დასაშვები ცნობილების ფარგლებში უნდა ასახოს ერთმანეთ, უნდა უპასუხოს ერთმანეთს. ფოდნეგია, თქვენ რას იტყვით კვლევის სანდოვნის შესახებ და იმის შესახებ, რომ პოლიტიკოსთა ერთი ნაწილი ხშირ შემთხვევაში არ ეკიდება ანდობით NDA-ის კვლევებს? Ну, რაც ახლა პოლიტიკოსებს მათი პოზიცია გასაგებია, მათ მოსწონთ ის გამოკითხვები, რაც მათთვის მომგებიანია და არ მოსწონთ ის გამოკითხვის შედეგები, რომლებიც მათთვის არამოგებიანია და როდესაც არამოგებიანია, ბევრ მათგანს ჩვენია თქვას, რომ მე აი არ ვენდობი. მე მგონი აქ ჩემთვის ყოველშვაში საკმაოდ მარტივია ახსნა. რა შეიძლება იმას მე ვენდობი თუ არა, მე იაგოსთან განსხვავებით მე თვითონ არ ვარ ჩართული უშუალოდ გამოკითხვებში, ამის და ასე ვთქვათ გამოკითხვების ტექნოლოგიის ექსპერტი არა ვარ, მაგრამ ნუ არ ძალიან შორს არა ვარ ამ სფეროსგან და რაც მე ვიცი, რა ინფორმაციაც მაქვს, მე არაფერი არ მაძლევს საფუძველს, რომ არ ვენდო NDA-ის კვლევებს და იმ ორგანიზაციებს, ვინც NDA-ისთვის ან შეგვიძლია გავაფრთოთ IRI-ისთვის აკეთებენ კვლევებს, მით უმეტეს რომ ეს კვლევები ტარდება საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე უკვე ამ ორგანიზაციების მიერ და ნუ უმთავრეს საკითხებში საკმაოდ თანმიმდევრულია მათი შედეგები. თუმცა ეს ასე არ იყო წინა არჩევნების წინა პერიოდში. კი ბატონო, ამიტომ თქვი რომ უმთავრეს საკითხებში რეიტინგებს არ გულისხმობ, ცხადია რომ ბუნებრივია გაკვირვებას იწვევს ისეთი რადიკალური განსხვავება რეიტინგებში, რაც იყო არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ, მაგრამ ჩემი აზრით ჩემთვის ეს არიძლევა იმის საფუძველს, რომ არ ვენდო თქვათ კვლევარების პროფესიონალის მეთოდოლოგიურ ასე თქვათ სისტორეს და მითიმეტეს კეთილს ინდისიერებას, არამედ ნუ აქ რაღაც საინტერესო ნიშნული რაღაც თავისებურება გვაქვს ქართული საზოგადოების, როდესაც რაღაც საკითხებში ძალიან სტაბილურია პოზიციები, მაგრამ იმ ნაწილში რაც ეხება პოლიტიკოსებს, ასეთი რადიკალური ნახტომი მოხდა არჩევნების შემდეგ. აბანოსო, თქვენ რას იტყვით? სკეპსისით ეპრობით კვლევებს თუ თქვენს მიჩნევთ რომ სანდოა? მე ვფიქრობ, რომ პრინციპში ეს განცხადება ვენდობის ტერმინებში არის აბსოლუტურად პოლიტიკური განცხადებები. ჩემის აზრით, ფაქტად უნდა მიიღოს ყველა პოლიტიკოსმა, არა მარტო პოლიტიკოსმა, მკვლევარმა, სპეციალისტმა, იმისათვის რომ დაგეგმოს თავისი წინასაარჩევნო სტრატეგია. პირველ რიგში ჩვენ უნდა თითოეულმა ჩვენგანმა საქართველოს მოსახლეობამ მადლობა უნდა გადაუხადოთ NDA-ის კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ ასეთი მაღალი დონის და ასეთ რთულ სამუშაოს ეწევა. რა ჩვენ გვაქვს დინამიკის შეფასების საშუალება, გვაქვს საშუალება იმისა, რომ ნახოთ როგორ შეიცვალა განწყობები. აგერ ბატონმა გიამაღნიშნა, რომ ცოტა უცნაურიც არის ეს განწყობების ასეთი ცვლილება. თუმცა, მოდი მივიღოთ ფაქტად და ვიმჯელოთ არა ვენდობი, არ ვენდობის ტერმინებში, არამედ რა შეიცვალა, რა უნდა წავიდეს უკეთესობის კერად. ვისაუბრებთ ამაზე აუცილებლად? და ამიტომ ჩემის აზრით უნდა ვენდოთ, რასაკვირველია, იმიტომ რომ მაღალი პროფესიონალების მიერაა გაკეთებული, გამოცდილი ადამიანების მიერაა გაკეთებული და თვითონ ციფრებიც ძალიან კარგად მეტყველებს იმაზე, რა მოხდა ამ ბოლო პერიოდში საქართველოში. აი ძალიან მარტივ შედარებას მოვიყვანო, როდესაც რა საკითხები გაუმჯობესდა თქვა ბოლო ერთი წლის განმავლობაში და არის მაგალითად
იგივე სამედიცინო მომსახურება, ადამიანის უფლებები, ეს არის სიტყვის თავისუფლება, მედიის თავისუფლება. Anu ეს ის საკითხებია, რომელსაც საზოგადოება თვითონვე კარგად გძნობს რა შეიცვალა. Და ეს არის პირდაპირ ასახული კვლევებში. Თუ ვინც გადადებს გვერდზე ამ კვლევებს და ითქვის, რომ მე არ ვენდობი, დამიჯერეთ ძალიან დიდ შეცდომას დაუშვებს, იმიტომ რომ ფაქტობრივად აი ბატონი იაგო თუ დამეთანხმება ამ სფეროს სპეციალისტია ხო, ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და ავტორიტეტული. პრინციპში დევს ის სტრატეგია, რა სტრატეგიით უნდა მივიდნენ პარტიები, პოლიტიკოსები, პოლიტიკური ლიდერები საპრეზიდენტო არჩევნებამდე. ბატონი იაგო, თქვენთან გადმოვალ კითხვით, უნდა ასახავდეს კვლევაო ბატონმა ასოსომ თქვა თუ რა მოხდა ქვეყანაში იმ პერიოდის მანძილზე, რა პერიოდში არის ეს კვლევა ჩატარებული. Politicul suradze gavaketot modit dava fixirot focusi pirvel rikshi. Navarum rutsats gaaketa prezentatsia am kulevis, ase vtkvat orcinadadebashi, aseti ramtkva rom coaliția Kartuli Otsneba da premier-ministri popularoba sinarchuneba naționalur mozdraoba ki qvelaze zlier opozitsiur partiat rcheba, aseti iqo misi sabolo akcenti kulevastan dakavshirebit. Tkveni azrit რაც გვაჩვენებს პოლიტიკური სურათის თვალსაზრისით ახალს ეს კვლევა, რაც არ იყო მაგალითად ამას წინანდელ IRI-ის კვლევაში, ან კიდევ სხვა მანამდე ჩატარებულ კვლევებში? პოლიტიკური სურათის თვალსაზრისით განსაკუთრებულ ან პრინციპულად ახალს ეს გამოკითხვა არ აჩვენებს. ეს პრინციპში იმეორებს იმ ტენდენციებს, რაც წინა გამოკითხვებშიც გამჟღავნდა. Ანუ ქართული ოცნება, კოალიცია ქართული ოცნება კვლავ ინარჩუნებს პოლიტიკურ სივრცეში ლიდერის როლს და ნაციონალურ მოძრაობას აგრ უკვე მერამდენე თვია საკმაოდ მყარი ნიშნული აქვს 9-დან 11%-ამდე ფარგლებში, ასე ვთქვათ, ეს პოლიტიკური წონა ლამის არ იცვლება ნაციონალური მოძრაობის თვეების განმავლობაში. სხვა არასაპარლამენტო ოპოზიციური პარტიები შესაძლოა ოდნავ იუმჯობესებენ საკუთარ მდგომარეობას, მაგრამ ну, мит проклевис შედეგების რომელებს გათვალისწინებით ეს გამოჯობესება არ შეიძლება რამდენადმე არსებით ჩაითვალოს, თუმცა მე ვიტყვი ყველაზე უფრო ვთქვათ, ყველაზე უფრო მკვეთრ შედეგს, ყველაზე უფრო მკვეთრ განსხვავებას წინა გამოკითხვებისაგან. ეს არის ვთქვათ იმ ამომრჩეველთა ხვედრითი წილის ზრდა, რომელიც საკუთარ პოლიტიკურ სიმპათიას მკვეთრად რომელიმე პოლიტიკურ ძალას არ უკავშირებს, მოლოდინის რეჟიმშია, ცდილობს რომ დააკვირდეს პროცესებს და გადაწყვეტილება რომელიმე პოლიტიკური ძალის სასარგებლოდ მიიღოს პროცესებზე ასეთი ფრთხილი დაკვირვების შედეგად. აი ეს ნაწილი ამომრჩევლების რამდენადმე იზრდება. ხა თუ ჩვენ ყველაზე უფრო ცხელ შედეგს დავაკვირდებით ამ გამოკითხვების, რასაც საპრეზიდენტო კანდიდატთა რეიტინგები ქვია, იქ ნახავთ, რომ 55% ამომრჩევლების ახდენს მხოლოდ საკუთარი პოლიტიკური სიმპათიის გამჟღავნებას. Ну, ძირითადად ნაწილი დასაკვირველია ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატის მიმართ, მაგრამ საკმაოდ დიდი ნაწილი ამომრჩევლების 55% ამ ასე ვთქვათ პოლიტიკურ სიმპათიას არ ამჟღავნებს. Არა იმიტომ, რომ ასე ვთქვათ ეშინი, არამედ იმიტომ, რომ ამ თვალსაზრისით ну ამჯობინებს, რომ პოლიტიკურ პროცესებს უფრო დააკვირდეს პოლიტიკურ კანდიდატთა წინასაარჩევნო რეპრეზენტაციას, ვთქვათ, დააკვირდეს და ამის მერე გააკეთოს შეფასებები. საკმაოდ დიდი ხვედრითი წილია ამომრჩევლების. არ უნდა დაგვაბიწყდეს, რომ პოლიტიკური რეიტინგები დათვლილი არა ზოგადად საარჩევნო ასაკის მქონე მოსახლეობის მასშტაბით, არამედ დათვლილია იმათგან, ვინც არჩევნებზე წასვლას აპირებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არ უნდა გამორჩეს მხედველობიდან. პოლიტიკური რეიტინგები, როგორც წესი, ითვლება მათგან, ვინც არჩევნებში მონაწილეობას აპირებს. ანუ ნახეთ, არჩევნებში მონაწილეობის მსურველი რესპონდენტებიდან 55% ჯერჯერობით საკუთარ პოლიტიკურ სიმპათიას არ ამჟღავნებს და ელოდება პროცესების განვითარებას. აი ეს არის, ასე ვთქვათ, ყველაზე
დიდი სიახლე ჩემი აზრით, რაც ამ გამოკითხვის წინა გამოკითხვებისაგან განასხვავებს და რასაკვირველია, ეს არის ის ნიშა, რაც ყველა პოლიტიკურ პარტიას, ყველა პოლიტიკური პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატს აძლევს საკმაოდ დიდ შესაძლებლობებს საკუთარი პოლიტიკური წონის მოსამატებლად და რასაკვირველია ეს არის ნიშა, რომელიც გამოწვევაა პრინციპში ქართული პოლიტიკური აქტორებისთვის. ამ თვალსაზრისით ჩვენ საარჩევნოდ შესაძლოა პოლიტიკურ ძალთა განაწილების სხვაგვარი სურათი მივიღოთ. აუცილებლად დავკონკრეტებთ მაგაზე, მაგრამ მანამდე მაინტერესებს ბატონი გიას და ბატონი სოსოს მოსაზრება, მათ რა დაინახეს ამ კვლევაში ახალი. ბატონო გია, თქვენთვის რა იყო სიახლე, რა გაჩვენათ ამ კვლევამ, რა ხდება პოლიტიკურ ნაწილში? Ну, პირველ რიგში, ეს ყოველისა მინდა დავაზუსტო აქ რაღაც თქვა ის თითქოს რომ ასტიკლევები გვაჩვენებს ქვეყანაში რა ხდება, ეს თაზუსტი არ არის, ჩვენ ვერ დავასკვნით ამ კვლევებიდან გუმჯობესდება თუ არა ჯანდაცვის ვითარება თუ ადამიანის უფლებების თუ ეკონომიკის და ამავდროულად ჩვენ ვხედავთ ხოლმე როგორ აღიქვამს ამას მოსახლეობა, მაგრამ ამ საკითხში ამ ნაწილში რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ეს როგორც მეც როგორც აქსოსო თქვა ამას ვიღებ როგორც ფაქტს, რომ მართლაც განწყობა ასეთია და შემდეგ უკვე ჩვენი საქმეა ინტერპრეტაცია გავუკეთოთ ამ განწყობებს, ანუ ესე გვიფიქროთ იმაზე თუ რა განაპირობებს ამ ცვლილებებს და რა ტენდენციები შეიმჩნევა. რაც შეეხება პოლიტიკურ სურათს, ნუ მე მგონი საკმაოდ ცხადი სურათია. არჩევნების შემდეგ ედგვარი ეიფორიული განწყობა ნელ-ნელა ცხრება და საკმაოდ განუხრელად, არა დრამატულად, არა კატასტროფულად, მაგრამ განუხრელად მცირდება მართველი ძალის, ლიდერების თუ პარტიების კოალიციის რეიტინგი. ეს აისახება ასევე იმ სხვა შეკითხვებში, რომლებიც უშუალოდ რეიტინგებს არ ეხება, მაგრამ ჩვეულებრივ ეს კორელაციაში ამ თავრობის შეფასებასთან, თუ სწორი მიმართულებით მიდის თუ არა ქვეყანა ამ ხრივში, შემცირდა არის თუ არა საქართველოს დემოკრატია ამ ხრივაც შემცირდა მართველი ძალის რეიტინგი, მაგრამ ამის ხარჯზე არიზრდება ძირითადი ოპოზიციური პარტიის, ეს ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი. არა მარტო ძირითადი, არამედ სხვა პოლიტიკური პარტიების რეიტინგი. სხვა მაინც და მაინც არიზრდება, ცოტა შეოდნავ შეიძლება გაიზარდოს, მაგრამ ანუ მცირდება ხელისუფლების რეიტინგი, მაგრამ არიზრდება ოპოზიციის რეიტინგი. ახლა რატო ხდება ეს, ამაზე შეიძლება ვიდავოთ, ან ვიმსჯელოთ, მაგრამ თქვენ როგორ ვფიქრობთ, რატო ხდება? ბატონო, არის ეს კანონზომიერება თუ არის გარკვეულად საგანგაშო სიგნალი ხელისუფლებისთვის? საგანგაშო ჯერჯერობით არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა, სასიამოვნოც არ არის, ეს ბუნებრივია. ხელისუფლებამ როგორც საერთოდ საქართველოს ჩვევია ჯერჯერობით გამოუცდელდა ახალ დემოკრატიას, ხელისუფლების ცვლა დაკავშირებულია გაზვიადებული მედებთან და ოცნებებთან ამ შემთხვევაში და ნუ შემდეგ ეს იმედებით ოცნებები არ ხდება, თუმცა ხელისუფლებას აქვს ხოლმე რაღაც თაფლობის თვე, აქვს რაღაც პერიოდი, როდესაც მას ინერციით ასე ვთქვათ ნდობის მანდატი უგრძელდება. ყოველ შემთხვევაში ხელისუფლებას შეიძლება ბევრისთვის არ მიუღწევია ჯერჯერობით, მე ასე ვკითხულობ ამ შედეგებს, მაგრამ არც ისეთ იმდანად არაფერი არ დაუშავებია ხალხის უმრავლესობის თვალში, რომ კვეთრად, ამაზე უფრო კვეთრად დაცემულიყო მათი რეიტინგი. რატო არიზდება ოპოზიციის რეიტინგი? Ну, ეგ ამისი ახსნა ჩემი აზრით არის გარკულად იმაში, რომ ძირითადად მაინც პროპაგანდა თავრობისა არის მიმართული არა საკუთარი რაღაც პროგრამის განხორციელებაზე და იმის ჩვენებაზე თუ რას აპირებს და როგორ აპირებს, რამდენადაც ოპოზიციის, დღეს ოპოზიციის და გუშინ ხელისუფლების დისკრედიტაციაზე და ესეც მუშაობს. ანუ ის მყარი ელექტორატი თუ მყარი მომხრეები, რაც ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა, არის, მაგრამ ის არისდება. და ბუნებრივია ასეთ ფონზე, როდესაც ცირდება თავი სახელისუფლებო ყველაზე უფრო პოპულარული ძალის რეიტინგი და არიზდება ოპოზიციის რეიტინგი, გვაქვს ის ეფექტი, რაც იაგო აღნიშნა, რომ იზრდება იმ ადამიანების რიცხვი, რომელიცაც აღარც მთავრობა მოსწონს, მაგრამ ოპოზიცია დღევანდელ ოპოზიციაში ჯერჯერობით ვერავის ენდობა. ეს ასე იყო საპარლამენტო არჩევნების დროსაც, ამას ხშირად აღნიშნავდნენ, როგორც თითქოს ეს რაღაც არანორმალურია, მაგრამ საქართველოს ვითარებაში მე მინდა ვთქვა, რომ ეს ყოველთვის ასე იყო, მეტნაკლებად არჩევნების წინ ტიპიური და ჩვეულებრივი ვითარება იყო, როცა 30-40% ადამიანებისა არენდობოდა არც ერთ ძალას, ყოველ შემთხვევაში ამას აჩვენებდა კვლევები და უკანასკნელ მომენტში
იღებდა გადაწყვეტილებას. Ასე რომ ერთი სხვრივ თქვა საარჩევნოთ არჩევნების ზერო რო მიმსჯელოთ საკმაოდ აშკარა ფავორიტია ერთი სხვრივ ქართული ოცნება და მისი კანდიდატი, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ რომ ამდენი ადამიანია ვინცაც მყარი პოზიცია არ აქვს ძალიან ძნელია ცალსახად უწინასწარმეტყველო თუნდაც ოქტომბრის არჩევნების შედეგები. ბატონია გოს აქვს რეპლიკა და შემდეგ ბატონს ასე თქვენთან გადმოვაკითხოთ. ერთი პატარა რეპლიკა, რასაკვირველია, მე ვეთანხმები ბატონ გიას იმაში, რომ არაფერი განსაკუთრებული და არაჩვეულებრივი იმაში არ არის, რომ ხელისუფლებას უმცირდება გარკვეულწილად რეიტინგი, ეს ასე ჩვეულებრივი ამბავია, როგორც წესი ახალი ხელისუფლების მიმართ მოლოდინები ბევრად მეტია ვიდრე ამ მოლოდინების ახდენის, ანუ რეალობად ქცევის შესაძლებლობა, ეს ჩვეულებრივია, ვთქვათ, კანონზომიერება. ერთ რამეში ვერ დავეთანხმები ბატონ გიას, მან ხელისუფლების, უფრო სწორედ ყოფილი ხელისუფლების, ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური წონის ვერ გაზრდა, ძირითადად დააბრალა სახელმწიფო პროპაგანდას, რომელიც მიმართულია ნაციონალური მოძრაობის დისკრედიტაციისკენ. მე არ ვიტყოდი, რომ ეს არის პროპაგანდის ნაყოფი, ეს არის უბრალოდ ფაქტების ნაყოფი, ფაქტების შედეგი, რომელიც ჟღავდება ნაციონალური მოძრაობის მიერ ჩადენილ უგვან საქმეებთან და საქციელთან დაკავშირებით. ჩვენ მას შემდეგ, რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, თანდათან ვაწყდებით მართლაც უპრეცედენტოდ არადემოკრატიულ ქმედებებს, რასაც ხელისუფლება ახორციელებდა, წინა ხელისუფლება ახორციელებდა მთელი 9 წლის განმავლობაში, რაც ხადია ეს აისახება საზოგადოებრივ აზრზე. თანაც არ უნდა დაგვავიწყდეს ეკარო. დღეს პრინციპში ჩვენ ვართ მხოლოდ ვთქვათ ისეთ ვითარებაში, როდესაც წინა ხელისუფლების წარმომადგენლების მიმართ მხოლოდ ბრალი აწაყენებული, საქმეების არსებით განხილვა არ დაწყებულა სასამართლოს მიერ, და მე ველოდები, რომ თუ ასე ვთქვათ სასამართლო მიიღებს გამამტყუნებელ განაჩენს ყველა იმ ბრალდებასთან მიმართებაში ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების მიმართ, რაც მათ წაყენებული აქვს, ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი კიდევ უფრო შემცირდება. ასე რომ აქ არ არის მარტო, არა გვაქვს მარტო პროპაგანდასთან საქმე, აქ გვაქვს იმ პოლიტიკის გამჟღავნებასთან, რეალური პოლიტიკის გამჟღავნებასთან, ცუდი პოლიტიკის გამჟღავნებასთან, რასაც თურმე ნაციონალური მოძრაობა, ნუ თურმე რას ნიშნავს, ეს ყველამ ვიცოდით, მაგრამ არ არსებობდა ამის თვალსაჩინო ინდიკატორები და ახლა ეს თვალსაჩინო ინდიკატორები დაიდო. ბატონო სოსო, თქვენთვის რა იყო სიახლე ამ კვლევაში და როგორ ხსნით აი ამ მთავარ ტენდენციებს, რომ ქართული ოცნების მაჩვენებელი წინა კვლევასთან შედარებით დაეცა 60-დან 52%-ამდე, რომ 10%, ანუ ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი არის უცვლელი. გავაგრძელებ თუ ნებას მომცემთ პირველ რიგში იაგოსას, რომ და ბატონ გიასას, რომ იმასთან დაკავშირებით რატო ხდება, რომ არიზდება ვთქვათ იმის ფონზე, რომ სახელმწიფო პარტიის რეიტინგი მცირდება, რატომ არიზდება ოპოზიციის. ორი მიზეზი იქნა დასახელებული, ორივეს ვეთანხმები, აქ პროპაგანდაც მუშაობს, რასაკვირველია. მეორე მუშაობს, რასაკვირველია ასევე ის ფაქტები, რომელიც გამომჟღავნდა, და მესამე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ნაციონალური მოძრაობა ფაქტობრივად იმყოფება დაბნეულ მდგომარეობაში. ეს მას არ გავს, იმიტომ რომ ჩვენ 9 წლის განმავლობაში ვხედავდით რაღაცა მწყობრ სისტემას, სტრატეგიას, კონცეფციას, გარკვეული თანამიმდევრული მათი საქმიანობის, რასაც ამჟამად ამას ვერ ვხედავთ. ძალიან ბუნდოვანია და ბრენდი ნაციონალური მოძრაობა გაიფანტა სხვადასხვა გადაწყვეტილებებში, სხვადასხვა მიმართულებების მიხედვით. მაგალითად 19 აპრილს თუ არ ვცდები, გამოცხადდა ასე ვთქვათ ახალი ეროვნული მოძრაობის დაწყება. თუმცა ამ მიმართულებით შემდეგ არც ერთი ნაბიჯი არ გადამდგარა. სტრატეგია, რომელიც აირჩია ნაციონალურ მოძრაობამ, ფაქტობრივად არის უცნობი ამომრჩევლისთვის და ამიტომაც არ მიკვირს, რომ სტაბილურად
ნარჩუნდება იმ ფანების რაოდენობა დაახლოებით 10% ფარგლებში არის როგორც იაგომბძანა 10% ფარგლებში. თუმცა ამ კვლევაში გარდა აი ამ საკითხისა რომელიც მე გიხართ არის პირდაპირ ნათლად ჩანს რომ სხვა ოპოზიციურ პარტიებსაც გარკვეული სტრატეგიები არ გააჩნიათ და აქედან გამომდინარე რატო უნდა ენდოს ამომრჩეველი იმ პარტიას იმ მოძრაობას იმ კოალიციას რომელსაც არანაირი სტრატეგია არანაირი ეკონომიკური კონცეფცია პოლიტიკური და სოციალური განვითარების მიმართულებები არ გამოუქვეყნა ფაქტობრივად ჩვენ მივიღეთ პოლიტიკური პარტიები რომელსაც პლატფორმა საერთოდ არ აქვს აქედან გამომდინარე მათი რეიტინგი სამწუხაროდ არ გაიზრდება მიუხედავად იმისა რომ 45% სხვათაშორის წინა კვლევებისგან განსხვავებით ყველაზე დიდი პროცენტი არის ეგრეთ წოდებული მერყევი ელექტორატი ყავს ეს ამ 45% პოლიტიკური პარტიებისთვის რასაკვირველია ნიშაა პოტენციური ამომრჩეველია მაგრამ მათ მოსაპოვებლად კვლევაშიც კარგად ჩანს რომ არც ერთი პარტია ნაბიჯს არ დგავს აი ეს არის სამწუხარო რეალობა მეორე რაც ჩემთვის ცოტა უცნაური იყო საერთოდ ზოგადად პოლიტიკური ლიდერები მიდიან ხოლმე პოლიტიკური ავასცენი და თქვათ იგივე მიხეილ სააკაშვილი მათი რეიტინგი რაღაცა ფონურად ბუნებრივად იზრდება ხოლმე და ამ შემთხვევაში ჩემთვის ცოტა გასაკვირი იყო რომ თქვათ სააკაშვილის რეიტინგი კვლავ შემცირებულია 25-დან 23%-მდე და გაზრდილია მისი უარყოფითი რეიტინგი 53%-დან 55%-მდე. ეს კიდევ ის არ არის ჯერ წასული პოლიტიკიდან. მესმის, მაგრამ ნენელა ემზადება, ხო, ამასცენიდან გასული. ჩვენ არ ვიცით რა სურათი გვექნება ოქტომბრის შემდეგ. ოქტომბრის შემდეგ ხო ის აღარ იქნება პრეზიდენტი, რასაკვირველია. აქედან გამომდინარე, აი ეს იყო ჩემთვის ცოტა უცნაური საკითხი. და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო რაც აღმოაჩინეს, იყო ის, რომ ევროკავშირში შესვლისთვის უფრო მეტი ადამიანი არის მზად, ვიდრე თქვათ წინა გამოკითხვებში იყო და მათმა რიცხვა 79%-ს მიაღწია, ასევე გაზრდილია ნატოსთან უფრო მჭიდრო ურთიერთობის სურვილი, თუმცა ერთი რაღაცაც უნდა ვთქვა 51% ამ 73%-დან რომელიც ნატოში შესვლაზე არის თანახმა, ჯერჯერობით არ იცის როდის მოხდება ეს როდის გადადგა საქართველოს ძალიან საინტერესოა ძალიან საინტერესოა რა კი საგარეო კუთხეს შევეხეთ გამოკითხვის ასევე რუსეთთან მიმართებაში ხდება თუმცა მანამდე ბატონ გიასთან მინდა სხვა კითხვით გადავიდე და შემდგომ დაუბრუნდებით საგარეო პრიორიტეტებს არის ერთი ძალიან საინტერესო ნიუანსი ბატონ გი ამ გამოკითხვაში კერძოდ ის რომ 29% უჭერს პირველი არჩევანი ასეთია პოტენციური ამომრჩევლის საპრეზიდენტო არჩევნებზე გიორგი მარგოლაშვილის მხარს. ნაციონალური მოძრაობის უცნობ კანდიდატს აქვს 10%, შემდეგ დასახელებულია ნინო ბურჯანძე 5%, გიორგი თარგამაძე 4%. მოკლედ სურათი ლოგიკურად გვაძლევს ისეთ შედეგს, რომ არ არის გამორიცხული მეორე ტური საპრეზიდენტო არჩევნებში. რამდენად შესაძლებლად მიგაჩნიათ, რომ მართლაც მეორე ტური დაინიშნოს ოქტომბერში, თუმცა ეს არის ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელსაც გიანოდია იაგო კაჭკაჭიშვილი და სოსო გალუმაშვილი პასუხს გასცემენ სარეკლამო ბლოკის და საინფორმაციო გადაცემის ანონსის შემდეგ. იაგო კაჭკაჭიშვილი, გიანოდია, სოსო გალუმაშვილი პასუხობენ მთავარ კითხვას, ბატონო გია, მოკლედ გავიმეორებ ჩემ შეკითხვას. აჩვენებს NDI-ს კვლევის შედეგი იმას, რომ შესაძლოა იყოს მეორე ტური საპრეზიდენტო არჩევნებში, რადგან გიორგი მარგოლაშვილს აქვს 29%, 10% აქვს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს, ნინო ბურჯანძეს 5%, გიორგი თარგამაძეს 4%. რამდენად რეალური არის ეს შედეგი, რამდენად მიგაჩნიათ, რომ დასაშვებია მეორე ტური და თქვენი აზრით იმ ლოგიკით, რა ლოგიკაც ჩანს პოლიტიკურ ნაწილში კვლევების, ვინ შეიძლება იყოს კონკურენტი გიორგი მარგოლაშვილის? მეორე ტური, რა თქმა უნდა, პრინციპში შესაძლებელია ამ კვლევის შედეგების მიხედვით და რეალურადაც. მაგრამ მე მინდა მაინც რაზეც საუბრობდით იმას რაღაც დავაზუსტო. კი ბატონო. ერთი ის რაც შეეხება, რომ ნაციონალური მოძრაობის, თქვათ, წარუმატებლობის მიზეზი რა არის, რატომ ვერ იზრდება მისი რეიტინგი. ესე იგი რაღაც ზომით ისე ვეთანხმები, რა თქვა სოსომ, რომ ამ ორგანიზაციას, როგორც ორგანიზაციას აქვს პრობლემები, მაგალითად აპრილის მიტინგს არ მოყვა ის გაგრძელება, რაც უნდა მოყოლოდა იმ განცხადებებს. მაგრამ ზოგადად რო ვთქვათ, ის
imi stcmarom, mat arab, tragat, isasni, artavazo, ben ragat, concretul strategia s-a zgadoiba, samas, ce nu ți-ți elie, am bopt, cu el opoziția în partia zi, am maciorit, m-am obdit, cartul ochi nebazerum, m-am mat sabolot, ați ne psi gai maciu, ați rom. Zogada, tratcom, da, sudia, rodesat, partie, arab, tragat, concretul platforme, bim, agram. E să arăți dreptul opoziției partii bistăvise bune, e zogadat cartul politic. Tunța chelii suplimentar și copnis 600 greu ba, condă magalitat naționalul mudreu ba, românsat suprometi gămustile ba, cuvânt nu gheada. Ce uzlia istăvise gând mustile ba. Uco așa, așa kitre, așa chelii ba, magram nu, amas ce uzlia tot cuatrom dres martfel zălăsat zărax, facturat raime platforma, garda emisă românda bolom de gândat guros. Nu dreman de opoziția, copii de la opoziție. Ce-a sa camatua? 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 Ce-a sa ხელისუფლების ბრალდებებთან გვაქვს საქმე და არა ფაქტებთან, მაგრამ რაც შეეხება იმას თუ რა შეიძლება მოხდეს ოქტომბრის არჩევნებზე აქედან გამომდინარე, ნუ პრაქტიკულად ვთქვი რომ რა თქმა უნდა გიორგი მარგველაშვილი როგორც ქართული ოცნების და პირადად ბიძინა ივანიშვილის კანდიდატი არის ფავორიტი, მაგრამ გარანტირებული გამარჯვება პირველ ტურში მას ნამდვილად არ აქვს. ისიც მინდა ვთქვა რომ ერთი ამბავია რომ abstractulat naționalul მოძრაობის კანდიდატს აქვს 10%, ეს რაღაც როგორცა ზაამყარი 10%-ია. Თუმცა მაღალია მოწონება დავით ბაქრაძის. Რა თქმა უნდა, სწორედ ამის თქმა მინდოდა, პირადად დავით ბაქრაძის დობის რეიტინგი გაცილებით უფრო მაღალია, ასე რომ როდესაც ეს აბსტრაქტული ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი შეიცვლება კონკრეტული პიროვნებით დავით ბაქრაძით, შეიძლება ბევრი რამ შეიცვალოს. ასე ბევრი რამ შეიძლება შეიცვალოს უახლოეს ორ თვეში. Sărăcino campaniis gamo an răgat schwamovle nebis gamo răt sărăcino sărici rășelva moctes. Așerom 600 lebelia aricos meoreturi magram savsevi 600 lebelia iicos meoreturi. Atunci era situația de noiago ramde Andrei istoria. Iisrom da da stur de sesurati iicos meoreturi. Auzile bătut. Încest orebașe uitan. Zalian moclet. Dobis rating ziara la paragi ca Bakradzis mimer dar amet moțone bis rating. Moțone bis rating. Ați gândit că buliariz doba da moțone bani. Iar n-am duat moțone bis rating. Da. Rasa cu rasa cu rolul. Tu ki ikneba meoreturi es rasnishnavs natsionaluri mozdravu ukatsravat kartuli otsnebistvis rogorc martveli zalistvis. Rasakurule meore turis shesadzleblo bis gamorit khar sheileba arnaret ar sheileba da tu meore turi gaimarta da meore turis shedegat gakhta Margolashvili sakartvelos prezidenti es artse shemtkhovashi arnishnavs imas ro vtkot kartuli otsnebis როგორც წამყვანო პოლიტიკური ძალის რეპუტაცია ილახება და შემდეგ პირიქით შეიძლება ქართულმა ოცნებამ თავიც კი მოიწონეს იმით რომ შექმნა ისეთ პოლიტიკური ვითარება ქვეყანაში რომელიც დემოკრატიის მაღალი ნიშნით გამოირჩევა მეორე ტური არჩევნებში დემოკრატ ქვეყნის და საზოგადოების დემოკრატიულობის ერთ-ერთ ინდიკატორად და შეიძლება ჩაითვალოს თუმცა მეორე ტურის შესაძლებლობაზე საუბარი Nu, mai în spicru, prom, cergero, bicota na drevie, introducina sarceno, campania Ardacrebula, Gheorghe Margolashvili, Kargatic Noben, Gorce Expert, Dagan Sakotrev, Kargatic Noben, Tvilishi, Expertul Trevši, Gheorghe Margolashvili, Gorce Politicos, Mimart, da, misi Tvisebe, Gorce Politicos, Mimart, Snobadoba. Sakartvelos regionebshi aramgone maghali iqos, am talsadrisit Gheorghe Saaks, rasakurolia. Ძალიან დიდი შესაძლებლობა იმისა, რომ გადმოიბიროს დღეს მის მიმართ, თუნდაც მისი ფიგურის მიმართ ბოლომდე ჩამოუყალიბებელი ამორჩეველი და რასაკვირველია, გიორგი მარგველაშვილი ფლობს ერთ უპირატესობას, ყოველ შემთხვევაში პოტენციურ უპირატესობას ყველა სხვა კანდიდატთან, ნუ აი ამ შემთხვევაში დავით ბაქრაძესთან მიმართებაში, რომ დავით ბაქრაძე ნუ რაღაცნაირად ცნობილია ქართველი ამორჩევლებისთვის დავით ბაქრაძეს დავით ბაქრაძის ბაქრაძეში როგორც პოლიტიკოსი არ მგონია დარჩენილი იყოს ბევრი საიდუმლო რომელიც
Scot manșei le bați, unul scartul am ucceul, zătaviam, moiț, unul scartul am ucceul, bicina și arti sunt nedagoavice pe strom, tavit bakrat, smiu, hedeva, ce stăm pe psahiare, bicina naționalul, metrob, strasti, schira, dacă teps, mainț, ca ucir de ba, sakotari tavis, distanțire, ba naționalul, metrob, zganda naționalul, metrob, nu codbe, bira, sakrulia, masă, gafcel de ba, și spam, s-a apilația maința, nu micotneba. Bakradis mai este mult pentru naționalul mădrau, băsânde am tot să adresez Gheorghe Margulaș, fiți gătiți le bit ucatet să start o poziție, cum aș vrea să țar ce unu maraton de aici greba, jertii mazurk sumagreps, martori politicul partis, martori politicul coaliții, magali ratingi, s-a cotruit bine Ivanișulis, magali pironul ratingi, dar asta cu rolia, că de ori trebuie neore, maz mhar sumagreps, isrom, man unda gaatsnas amorchvel stavi da me fikrop ro is plop shesapamis unarchveobs rom arkoli simpatiebi archevnebshi moipovs amdenat chemi azrit potentsia imisa ro moaxtinos amorchvelte upro didi natilis gadmobireba da gaamravlos atskvat sakutare mkhardamcherebi obiekturat aks upro Gheorghe Margulašvilis vidre qvala danarchen kandidats tumta rasakvirvelia kha es ari shesadzlebloba dashveba rasats razatsmebsa upro da, ce unde dau cu de trei alubas, tine s-ar ce nu perie. Da, bă, usa, kit, hrom, sa-ți mi-a șeve hotuk, le-au tam marte bași, bet nosa s-o amgerat, cu en mog marta, ut, kit, uite, s-ar is rusetan mi marte bași, sa cartolos, helisu plebis urtiertoba. Am jamin de li urtiertoba, urtiertoba stand, dacă aș trebui. Armuț o nebis tu asa zresit, aris gazrdili rating, ianu, martis tu ești tu, e ormuz dați hra procente, o gamu kit hulebis suisat, armuț onda, sa cartou de ruseti surtier to bahlo, cu samuz de sam procent armuț onda. Erti mișoani nuansi, mumat ebulie, ima damiani bizric, cu vin smic, nepstrom, ruseti sa cartou stuis, realuri, dar se buli saptria. Mașii rodesați, mașii rodesați. Mumat ebulia, nino burgena dis rating, romelit, și dar bine, meta dar este cu atașoții rebuli ruse, tân, măsăcile obișnuiți, oșun, coșe, rogor, xni tămas. Apoi pe titon coleoși aris perioadă tu găuxeneți, xatășori zustat imdros aris, camza prebuli urtirtoba, cașoțe sazgruz gadmoțe uisacitchi, da principșii măsăcile oba coleoși micheduți, chans rom, tulis rom. Am șept hoași, ruseti iseu, sartretari dar cerimi, am ito șept sirebulia, imadamia nebisra odenoba, instulis rom dres, rusetan urtiertoba, aris normalur parglepsi. Acheta ca un din arest, ori nișep zero de sa sua paracodit, bugeana de sa, sau se bit sa intereso nișa, da, mas tcuat. Și să zulă, mas ar și uzlia, ai hutit zilita de problema, am copilia câte sami, magalitataris. Ce am dat sus reforma, ganat le bis reforma, s-o plis meu neobă și reforma, am să chit hebze, am să chit hebze, asta cu ruelia, mas, izține plan ze, vreți am uțe, stradgan, a creat garco, țilat, aset cu at monopolia și izleba cartul, o treba scondes, tauis platformi de gaun din are, magram, bugeana zis, dat cu at, Schwab, opozițiul partiei, s-a avut aia, s-a red mișarom, itamașon, rusetan, urtiertobis, sakit hebze. El sakit hebze, da, obrunde, bia, tu. Zalian muklet, bia, zalian muklet, tu. Rasa Kurulia, baton David Bakradze, s-a avut, zalian s-a interesat, s-a startat piro, bebi, ikidan gaun din aerot, cu atât urmă, da, huti procenti, gamukit huli, musahleobis, muzos, misis, cu atât rogurt politicos, magram. Problema aris, Схва ეგრეთო დებულ მხარდამჭერ პოლიტიკოსებში, მაგალითად ნაციონალური მოძრაობის სხვა სახეებში. Თითეულ მათგანს უარყოფითი რეიტინგი უფრო მეტი აქვს ვიდრე დადებითი. Ამიტომ როდესაც საარჩევნო წინასაარჩევნო კამპანიას მარტო ადამიანი ხო ვერ აწარმოებს, ეს ფაქტობრივად შეუძლებელია. Gwerdze amumkhenebeli, vinc mastan ertat iulis, mosakhleobastan shekhvedrebze, tvkat regionebshi, tundat tbilisshi, ar arsebobs mis irguli adamianta is ჯგუფი, რომელიც მას შემატებდა რაიმე დანაშაულს. Ურთიერთობაში აქ არის გარკვეული ეგრეთ წოდებული უფსკრული ქართული ოცნების, იმიტომ რომ გარკვეული მოლოდინები, პატრონმა გიამაც აღნიშნა, რომ ძალიან დიდი მოლოდინები არსებობდა. Სამწუხაროდ ასიახოვმე ჩვენთან, არსებობდა რომ რუსეთთან დარეგულირდებოდა ურთიერთობები, თუმცა ამ ეტაპზე
გარკვეული ნაბიჯები, რომელიც მოუტანდა გარკვეულ ბენეფიტებს ჩვენ ქვეყანას, არასდროს თუ არ ჩავთვლით, თქვათ, იგივე მინერალური წყლების და ღვინის გატანის. გასაგებია თქვენი პოზიცია, ბატონო, გია, თქვენ რა პასუხს გამცემთ იგივე კითხვაზე, რატომ არის გაუარესებული რუსეთთან მიმართებაში მოსახლეობის დამოკიდებულება და რატომ არის ამ ფონზე მეორე მხრივ მომატებული ნინო ბურჯანდის რეიტინგი? Ამას ხაზი გაუსვა organizației ხელმძღვანელმაც. Nu, cit, rad ce e imas rom, aim șekit hoas, magupiliat, ar mahtu zustat, formulire bak magupili hartu ara ruset, iar to vites, ce mi-a trebuit sota urazrovani șekit hoa, maze mepiradat rom, moidne ce mtan met suarkofit pasus gavcem, da, albat nino burgeana de suarkofit pasus gavcem, stumca, astucat, pironul la muke de buleba, sulia, schoada, schoagua, rogoruna, moguarte sus. Tumca gazrdilia, ima da mi-a nevis ritsku, visacim trad mi-a cine rusa. Ca să gebe. Nu, nu, es, ahla, es, ce o leveliu, dacă aș fi rebulia ima asta, n-ai bolo hanepsi, ra, ramdenat, hșirat, ce de boda, ruseti, saptris, tema televizia și, ahla, zustat armaxos, rodisi, o savele, samușaue, bișe, leba, esem, heoda, im. Nobili samasimetris, deja samasimetris temas, rodesat, nu, ahla, amaze upro, tlasa, cino, გამოხატულება რა უნდა იყოს რუსეთის საფრთხის, როცა ისაც ის საზღვარს წევს საქართველოს სიღრმეში, ხო? Ასე რომ, ნუ ბუნებრივია რეაგირება, ეს უფრო თვალსაჩინო იყო ამ რესპონდენტებისთვის იმ მომენტში და შეიძლება ამას დაუკავშიროთ. Თუმცა ზოგადად ის რუსეთის საფრთხია, ის რომ ამ ასე ვთქვათ, შეფასებას აქვს უმრავლესობა, ბუნებრივია ეს სტაბილური მახასიათებელი. Რაც შეეხება იმას, რომ Purjanadze, Gaezarda, ratingi, nu, ertis, hrib, ragaz, prorusul, electorat, sagatoloș, holtsaris, holo, Nino Purjanadze, ratingi, Gazarda, smepirada, dauka, širebdi, imas rom, usubralot, gacile, tuproh, širat, čdeba, televizit, da, asutkat, man, upro, aman, es daehmara, masro, daem, kudrebina, dae, kavebina, is niša, raceca, klaporakov, da, patoni, sosorom, a es prorusul, imartulevis. Nișa, rasna, te cuști, Burjana, desi, mi s-a dus, stori, nișa, dai cavo, media și unda i-o hșirat, rasat, bolohane și stori, tvedat. Bat nu e gut, cum era situit, cum s-a mai sabralept, Burjana, dis ratings, gizrdas, rom, hșirat, dar isi se terși, cad gan mi-o rom, cu prezident Isaac, aș ulea, bat un proh, hșirat, dar isi se terși, magan cleba asta, cu acus am șemt, hoși, sac meda, rasit, uit, ruseta, nurtierto, baze, mosahle, obizdam, ochi de bule, basta, dacă aș rega. Rusul a întârziat obișnuită să dramatul trule pas gama cât chestiile de gheață, cine gama cât chestiile de gheață nu merge pe așa vreo credau. Am obținut bi isep are un gând obișnuit bi miscăru dalag de să scot rusul a întârziat obișnuită măguardes rusul a întârziat obișnuită să cartul de rusul are cum ar trebui să merg confruntatiu regim și la ce e ca să scot rusul își regord. Tris, aim factoris odnav momatebas. Es nu, ascult, absolut total, ar se biti, raime ar se biti suleba, romelic, ramdenad, meseriozul, curatra, bizgirsia, a ce e bani neburgeanadis ratingis matebas, a cat sa es matebas, ota pirobiti, ascult, relativ uria, es mateba. Mit pro tot ce mi le vas găvit halicine de gama cât chiar de gheri. Tunca calba, tunca. Ara, es accenti rasa cu leșel băgăcet tes magram. Țion arnu da găvit cu esrom brag. Trei moratoriu mi conda gama cât de bun. Mino Burjanadzes cartul iot nebis mi mart criticaze. Manes mama glat tcuada bolo. Hans is gactiu da man assets canat cât de opțial uratrom es asut cu at căciume ba. Cartelul nu a fost critic, este un martor levit, adică ce am avut perioada de amtarudă, dar este activ, dar trebuie să fie politicul dolași. Rasa curule, politicul dolași, ceabma, ga activ, reba, nișnaus, aseve, politicul dolași, mama, te vezi, garbo, la orice altă, garbo, la cel și la cahezie. Sau aramgoni, ori nino burgeană, nino burgeană, dispolitul rating, izrdar, amenerat, cu capșir de vodes. Mis prorusul obașme. Casa care. Tiramis,
mediași, magram amis udesi natile aris negativuri. Așadar, misi reitingis kleba aris sakmaot tsire da unda gaguqvirdes ai am media, ასე ვთქვათ, ატმოსფეროს ფონზე, რატო უფრო მეტად არ დაიკლო, ხო, რაც შეეხება ბურჯანაძეს, ნინო ბურჯანაძეს, ის ფაქტიურად რაღაც თამაშგარეთ მდგომარეობაში იყო, დროის გარკვეულ დროის მანძილზე და გამოჩნდა, ძირითადად მე საუბრობდი თვითონ მის გამოჩენაზე, ის თვითონ კრიტიკის ობიექტი ნაკლებად არის, თუნდაც იმიტომ რომ ის მას მაინც და მაინც მნიშვნელოვან პოლიტიკურ მოთამაშეთ ამ ეტაპზე არ მიიჩნევდნენ, ასე რომ ეს პაკ პრინციპულად სხვადასხვა ვითარებასთან გვაქვს საქმე. ძალიან დიდი მადლობა გიანოდია სოსო გალუმავშვილს, იაგო კაჭკაჭიშვილს, დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენი სტუმრები, დღეს ამ იდგემშვიდობებით ხვალამდე და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.